ზაური! ზაური შეწიე რა სარეცხი შენი შეიტანე. ხო ფერმე იწუწება და დაგისმენდება. რა რა გამარჯობა ციცო. გამარჯობა. როგორ ახარ, როგორ? შენ როგორ ხარ მიშა ბაბუა? რა ქნა შენმა ძმისშვილმა ჩააბარა? ჩააბარა მიშა, სულ თავისი ჩააბარა ბავშვმა. აა მალადეც, ნიჭიერი იყო თავიდანვე. ესე იგი ჩააბარა თავისი. კი, კი. მალადე, ისე შენ ეხუმრები აბა 3000 დოლარის თავანის ჩაბარებას, მალადეც. აა? ციცო! ბატონო! შენი გოგო სახლშია? კი, მეცადინეობს. ისა ხო სალია რამე. რამე გინდოდა? აა წნევები მაქვს მთელი დღე, კაცო, წნევები, ხო და არ დამიწია და იქნება ჩამეგზავნო საფთიაქში რა. მერე იცის რაც გინდა? წნევის წამალი მინდა რა, რომელიმე წამოიღოს. რომელი? რა ვიცი, ანისა ფავორიტი წამოიღოს. აა ჰა? ო, მომიკეტე ფარდა შენი. ჰა? იშ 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 იშ. უი კაცია ეს. ჰა? ჩამუნა რა შვება ერთ. ახ, მიშა ბაბუა, გამარჯობათ. როგორ ხარ? სახლში ხარ? კი, კი, სახლში ვარ. მე თქვი არ იყავი და. არა, სახლში ვარ. სიგარეტს ხო ვერ მომაწევინებ? აქედან როგორ მოგაწვდო მერე? ვერ მოვწვევი? არა უშავს ის. მე მოვწევ და მოგიყვები მერე. აა? კაი, მაშინ ჩემსას მოვწევ. აა. ქონია რა გინდა. აუ, აგონ. აა? თათია! ბატონო! გოგო, ამოდი ჩემთან ყავა დავლიოთ. ამი არა, ეხლა ხანს დავლიე. კაი, მაშინ ისე ამოდი ვილაპარაკოთ. ამი ეხლა ხანს ვილაპარაკე. ო, იყავი მაშინ სახლში რა. ეხლა ხანს ვიყავი. ოფ! ამი ეხლა ხანს ოფ. ისა, ჩამუნა შენ რა უნდა კითხო თუ იცი? ზეინაბის ბიჭს როდის წაქვს ქორწილი ხო არ იცი? იქეთ შაბათს. იქეთ შაბათს, ა? კი, კი. ისე კარგ დროს გავატარებთ, ხო, მიშა ბაბუა, შენ რა დროს გაატარებ, კაცო? რატო ვერ გავატარებ? შენ რას გაატარებ? ჯერ ახალგაზრდებს გვეპატიჟება. ო. ო, ეს ახალგაზრდები ჯერო და მე მოზარდებს მერე გეტყვითო ისა ერთად. ხო, რა ვიცი. თამუნა! ბატონო! გოგო, რა მინდა? შავ პირპირს ვაკეთებ და ხინკალი ხო არ გექნება, ა? არა მაქვს, არა, თათია, არა. ისა? ლია! ლია, ო, გამარჯობა, ისა, კვერცხი ხო არა გაქვს 2 3 ცალი. კვერცხი მინდა, კვერცხი, ხო? გაქვს? ო, კაი, ისა, ბავშვს გამოვაგზავნი მაშინ და გამოვატანე. მაგრამ ბავშვი რო არ ამყავს. ლია, შენ ბავშვიც ხო არ გყავს, ბარემ? ა? ყავს, ო, მაშინ შენ ბავშვს გამოვატან. პრინციპში შენი ბავშვი ამოვიდეს და გამოვაგზავნი და გამოვატანე. ხო, რა ვიცი, ხო? ხო, კაი, კაი. ა? მარტო ხარ? არა. ისა, სხვათა შორის, თამუნა, შენგან წყალი ჩამომივიდა გუშინ. არა, მიშა ბაბუა. ჩემგან წყალი ჩამომივიდა აშკარად. არა, მიშა ბაბუა, ჩემგან წყალი როგორ ჩამოგივიდათ, გვერდზე ვცხოვრობ და. აა, გამომივიდა მაშინ. არა, ვერ გამოვიდოდა წყალი ხო ქვემოთ მიდის და არ გამოვიდოდა თქვენთან არ არა, იქ ხო შეიძლება ღამე ეხლა ღამე ამოbrunდა დედამიწები, ერთხელ მოხდა მაშინ რა და წამოვიდა რა. არა, მიშა ბაბუა, რაღაცა გეშლიათ, ნამდვილად არ გამოვიდოდა. ხო, მაშინ მოვიფიქრებ უკეთეს ვერსიას და გეტყვი. მე კაი ისა თამუნა ხვალე მივდივარ სოფელში მე. ხო. ხო და გასაღებს დაგიტოვებ რა, კაი? ვინმე უნდა მოვიდეს? ხო, არა, არავის არ მიცე გასაღები, ერთადერთი თუ ქურდები თუ მოვლენ, ქურდებს მიეცი. ნუ გაატეხინებ იმ კარს მეხუთედ კაცო. გააღონ შევიდნენ, აიღონ რაც უნდა, გამოვიდნენ, გამოკეტვენ, წავიდნენ კაცო. ეხლავენ ამ კარებს, ხო და ისა შენ ორი თავი ხახვი გექნება ისე. კი, ეხლავე მოგცემთ მაქვს. გაქვს ხო? კაი გოგო. აი. გადმოვაგდე. არა. აუ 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 გაგისკდეთ გულები. მიშა ბაბუა. ხო. ისა ახალი მეზობელი რო გვყავს მესამეზე ქეთინო, გაიცანით ის ქალი? ვინ ქეთინო? აი თქვენს ქვემოთ ცხოვრობს ქეთინო, ისეთი მაღალი ქალია, ქერათმიანი, ძალიან სიმპათიური. ქერათმიანი მაღალი ქალი. ხო, ისეთი წარმოსადეგი, კი. ეგ მეზობელია? ხო, ჩვენი ახალი მეზობელი. აა, აქ ცხოვრობს კი, კი, აქ მე დავ რას ლაპარაკობ, ნაღდად იცი. კი, ნამდვილად იცი. აა მოდი რა მოდი რაქენი იცი, მაშინ ეს ხახვი გამომართვი შენ. ხო. და ისა შამპანური მასესხე თუ გაქვს? ხახვზე მაგასთან ჩავალ. მიდი. ხახვი მაგას ხო, მაქვს, მობრძანდი.